თავდაცვის სამინისტროს გორის სამხედრო ჰოსპიტალის საკარანტინო სივრცეში მოთავსებულ პაციენტებს ახალი კორონავირუსით ინფიცირება არ დაუდასტურდათ. როგორც თავდაცვის სამინისტროს გორის სამხედრო ჰოსპიტალის დირექტორმა დავით ბარლიანმა ჟურნალისტებს განუცხადა, მათ შორის უარყოფითი პასუხი დაფიქსირდა ირანის იმ მოქალაქეებზე, რომლებიც ჰოსპიტალში ორი დღის წინ მოათავსეს. შეგახსენებთ, რომ გორის სამხედრო ჰოსპიტალში საკარანტინო სივრცე 1 მარტიდან განთავსდა. ჩვენგან გაგზავნილი ნიმუშები ყველა არის უარყოფითი. ამ ეტაპისთვის ჩვენს საკარანტინო სივრცეში იმყოფება 20 პაციენტი, აქედან 3 სამხედრო მოსამსახურეა, 5 ირანის მოქალაქე და 12 ჩვენი მოქალაქე არის. ყველა ზოგადგომარობა დამამკოფლებელია, პრობლემების გარეშე მიმდინარეობს დაგურების პროცესი. არც ერთ სიმპტომატიკა არ აღინიშნება, ყველა ზოგადგომარობა დამამკოფლებელია და ვაკვირდებით.